გამოშვებას უცხოეთს მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ, სირიაში ცნობილი იაპონელი ჟურნალისტი მოკლეს 45 წლის მიკა იამამოტო ალეპოში შერაღებული დაპირისპირების შედეგად დაიღუპა. გავრცელებული ინფორმაციით რეპორტიორი სამთავრობო ძალების ტყვია სამსხვერპლა სირიამდე ჟურნალისტი მსოფლიოს სხვა ცხელ წერტილებში მუშაობდა. Mika Yamamoto's მშობლები ტელეფონით სამძიმარს იღებენ. სირიიდან შვილის ცხედარი ჯერ არ ჩამოუსვენებიათ. Მისი დაღუპვის შესახებ მათაც ისიციან, რაც მედიაში ვრცელდება. Mika Yamamoto სირიაში კონფლიქტის გასაშუქებლად მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა. Azutaka Sato ჟურნალისტებს მეუღლის ჟილეთში ნატყვიარს აჩვენებს და მომხდარის დეტალებს იხსენებს. So, she's a woman. So, Mika Chemgan Marjnu or some metrish in Opeboda Rodesat Molo that Otsio Stati metris distance than Setsli Gagwisnes. Instituted Marcinu Gavikets Ugaro Movihe de Mika Arsat Chanda. Setsli Shetwetam de Miambo Heptan is that Taushen of his Bolos Artus Aparebdi, Moguanevit Mika's header Sawan Oposhimiwageni. Rogor journalist, which when all of this is still up in a has devot from Soplios Dawana Hotrats de Basiriashi, Eschuani Pasuism Gebloba. Yaponel journalist, Eptaner Tat Ori Arabi. Colegat simcopeboda mat Turkeci usaptot gada slamoa herhes. Kali jurnalisti Mika Yamamoto Siris თავისუფალი არმიის წარმომადგენლებთან გადაღებაზე იმყოფებოდა, როდესაც ორ მხრივს როლის დროს სასიკვდილოდ დაიჭრა. Მის ოჯახს ღრმა მწუხარებას უცხადებთ. Siriaში იაპონელი ჟურნალისტის დაღუპვის ეს პირველი შემთხვევაა. Თებერვლის ბოლოს ჰომში საომარ მოქმედებებს ამერიკელი და ფრანგი რეპორტიორები შეეწირნენ. Არასამთავრობო მედია ორგანიზაციების მიხედვით სირია ჟურნალისტებისთვის სამუშაოდ ყველაზე სახიფათო ადგილია. Კონფლიქტის გაშუქებისას წელს მედიის 8 წარმომადგენელი დაიღუპა. Barack Obama ოფიციალურ დამასკოს აფრთხილებს ქიმიური იარაღი არ გამოიყენოს წინააღმდეგ შემთხვევაში ვაშინგტონი კონფლიქტში ჩარევას არ გამორიცხავს. Შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ობამას თქმით ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში კონფლიქტი სირიის საზღვრებს გაცდება. Am drumul de Siria și s-a închidrat șarevit brzane bargamiții, am agram chimiuri iar aghișe s-a hepatit ticul s-a chitri, rațit cu un samo cerit, mholot Siria și de s-a chmiararit, aramedigie heba region și cuen smokau și reps, macioris Israel s-a. Verda ușep chimiuri arsenalis u controlobas, asadis regimit de conflictis meorem harets mkapiot gawap trilet, romtușevam cinem chimiuri iar aghis, gadat anasan gamo enebas, ezgahtebat citeli hazi rasa ce s-a zluat colosaluri și de gimokwes. Kievში უზენაეს სასამართლოსთან იულია ტიმოშენკოს მხარდამჭერების აქცია მიმდინარეობს. Აქციის მონაწილეები ყოფილი პრემიერის გათავისუფლებას ითხოვენ. Სასამართლომ ექს-პრემიერის განაჩენის გასაჩივრებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება დღეს უნდა მიიღოს. Დაცვის მხარე ტიმოშენკოს წინააღმდეგ აღძრული სისხლის სამართლის საქმის დახურვასა და მის გამართლებას მოითხოვს. საქმე ეხება 2010 წელს რუსეთთან გაფორმებულ გაზის ხელშეკრულებას, რაც მოსამართლემ ტიმოშენკოს სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებაში ჩაუთვალა და 7 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. Იაპონიისა და სამხრეთ კორეის უთანხმოების პარალელურად დაძაბულობა სეულსა და ფხენიან შორისაც მატულობს. სამხრეთ კორეაში ანტიტერორისტული წვრთნები ჩრდილო კორეამ გააპროტესტა. სწავლებაში ამერიკელი სამხედროების მონაწილეობენ. Somalis ახალი პარლამენტი ყავს 211-მა დეპუტატმა საზეიმო ფიცი უკვე დადო. ქვეყანაში დასრულდა დროებითი მთავრობის ხანგრძლივი გარდამავალი პერიოდი. საზეიმო ღონისება დედაქალაქ მოგადიშუს საერთაშორისო აეროპორტში შედგა. Მიღებული იყო უსაფრთხოების უპრეცედენტო ზომები. აეროპორტის შენობას ჯარი და პოლიცია ერთობლივად იცავდა. ცერემონიას ყველა პოლიტიკური ლიდერი, მათ შორის გარდამავალი მთავრობის პრეზიდენტი შარიფ შეიხ აჰმედი წესრებოდა. Ba kente in a divurdado marka muddadi de waqti Euro crizis ma Latvia da pikra sheuvertsdes tu ara saerto europol valutas kveqnis finansta ministris ganzkhadebit eurostan miertebis sakitkhs akhlo momavalshi euros katsvliti kursi gadazvats Latvia eurostan miertebas 2014 tsgidan gebars Latvia surs eurozonis stabilurobas da uemkhrobit sabiudzheto disciplinas. Samtsukharod Europashi recessiis shechereba ver khelkhteba. Tuntsa nebismier shemtkhovashi Latvia mzadaris Europis ertianoba daitsvas. Venezuelas ციხეში ბუნდ სოციპატი მარია მსხვერპლა გარდაცვლილია პატიმრის ნათესავით, რომელიც არეულობისას ციხეში იმყოფებოდა. ბუნდის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. პატიმრების ახლობლები და ნათესავები საპატიმროსთან შეიკრიბნენ და დაშავებულთა მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას ითხოვენ. მხოლოდ გასულ წელს ვენესუელას ციხეებში არეულობას 500 პატიმარი შეეწირა.
Ar uiți ce mișuli soțhalia, tu cu dariți hestan miue din romgavi, gotra mohta țihăci. Ram de nimesati, au ușe de gut uit hot țihis administrației izgani informații, da șau gulte șeseve. Mexicașii copiti de organizabili criminali urtules probleme drceba, catastrofa sahcev sunt scorpli straude, nu bați holod gasul, cu irasaka pulcos turistul zona și poliția, teks medigardat lui Lipova. Mexicis prezidentis Filipe Calderon și smier narco cartele bistina de exome biscam ca treba s narco moe treba mățalo dobi sahali talvi tu basuhes. Oriate sexis lidan danesha u sormut stat hutmeti ate semeti ademianis sisos cleșeetira. Moscovșii alcoholuri sasmelebze sa reclamu canonim cațrudeba alcoholuri sasmelebi smohmare bișemțirebi smiznita igzala sa televizio da gare reclama. Ciandacuiz msoplii organizații snobit rusati alcoholi smohmare bis criticul zvarzea da hoveli mehuti adamieni alcoholizmiti gubeba. Măsahleba kimicnev som sa reclamu șezbudu alcoholi smohmare bas veșiemțirebs. Canonis gamcat trebuie să știți doamna rusii halchi ce ulei bismul găg zelips alcoholismi grebas miu credavati misa reclama sacrzala ventuara. Piricit alcoholismu corul ulei bismul reclama sacrzala vasara neirim niciun lobara acus.